აა ხო, ლიტერატურის დღეები იყო, ქართული ლიტერატურის დღეები და ძალიან დიდი დელეგაცია ჩამოვიდა. Იყო რუსეთიდან, იყო საზღვარგარეთიდან და ფრანგი მწერლები ჩააბარეს მამას. Da, mama წაიყვანა ბათუმში. Იცით როგორ იყო, დანაწილდნენ. Ზოგი წავიდა აფხაზეთში, ზოგი კახეთში, ზოგი გურიაში, რაღაც და მამაც რატომღაც ბათუმში. Და ერთი კვირა იყვნენ იქ, ჩაატარეს ეს ლიტერატურის დღეები და უკან რო ბრუნდებიან, მაშინ გახსოვს ის იაქ სოროკი რო ერქვა თვითფრინავს. Პატარა ისეთი პეპელასავით თვითფრინავი და 40 მწერალი ქართველებიც და უცხოელებიც მოფრინავენ. Da, Tbilisi ro mouakhlodnen, ragatsa karizonashi moqnen tu ragatsa, nu moklet es pepelasavit sheshindat am gzavrebs da gamovida gamtsilebeli da tkva ro nu geshinia to ragats iset. Mama chemo tkra ar geshinia, batono pikiru inamtatsminda vina moktkhris 40 mtserali mouprinavto.